კარგი, ეს მაქვს ერთი და მეორე. ეს მინდა. აუ, ყველაზე მეტად ეს მინდა ძალიან მოკლედ. და ეს. ეს მქონდა წინა აკაუნტზე. კარგით, წამოდით ახლა მოვკლათ. და რა. ანუ, აბა, სტოპ. კარგით, კარგით. გამოფრინდება ახლა და მოდი, მოდი, მოდი. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. ვერ მოვასწანით თავიდან. მოდი აგერ. რას ყონახავა? ჰაბა, ჰაბა, ჰაბა. აა, კენაღამ ჩავარტი. მეგობრებო, ფულებს არ ვიღებ, იმიტომ რომ ესე და საკმარისად ბევრი ფული მაქვს და მეგობრებო, ჩვენ თითქმის მივედით უკვე მთავარ ბოსთან. აი, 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 აი. ის ჭია თუ რა არის მაგი, მინი ბოსი იყო რა. ისე მაინკრაფტში ხო, მე მგონი ვიცი, მე მგონია თქვენ უკვე ყველა მიცით მაინკრაფტი. შიგნით მე შევადარე ვინ მაინკრაფტში შევადარე ვინ არის უფრო ძლიერი. ვიზერი თუ ვარდენი. ხო და მოიგო ვარდენმა. არა, არა და ის იყო მინი ბოსი და მინი ბოსმა მოკლა ნამდვილი ბოსი. ანუ იქ ჭია რომ იყო, ის იყო მინი ბოსი. მაგრამ მე მგონია შეუძლია მოკლას ეს უზარმაზარი ფუტკარი. ხო, ან ის დათუნია, იმიტომ ჩვენი ძმა დათუნია, იმიტომ რომ მაგას სამი სიცოცხლე აქვს და არა, ამასაც კი ექნება სამი სიცოცხლე, მაგრამ არავინ არ იცის ეს. მაგრამ იმ დათუნიას კი აქვს სამი სიცოცხლე და ძალიან მინდა ვნახო. იმედი აქვს გამოვა ფანატური ვერსია. ფანატური ვერსია ვინ მოიგებს, ჭია თუ ის. აი, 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 აი. ეს ფუტკარი. ძალიან მინდა რომ გამოვიდეს ფანატური ვერსია. ხო და შეიძლება გამოვიდეს. ხო და აი, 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 აი. აუ, ორი ეიჭვი მაქვს. მე მეგონა 13 წელი დაუბრუნდები. ხო და სიონ უკვე მივედით მთავარ ბოსთან. ახლა უნდა გავიაროთ პატარა პარკური, ხო და მიდი ახლა მალე. ისედაც ვერ მომკლავდა. უყურეთ როგორი ჩიკა მაქვს. ჭიკა. ჭუკ, ჭიკი. ისე მეგობრებო, რად გვინდა ისე ჩიკა? და ვაფშე რატო არ კვდება? უკვდავი რატოა? ისე ჩიკა ძალიან გვეხმარება ამ ადგილზე, მაგრამ ხო თქვენც დაინახეთ ეს რა. მე ვარ, მაგრამ ჩიკის რაღაც ჩიკის ჩიკა არ ჩანს. კარგი. შეიძლება იმიტომ არ ჩანს, რომ უბრალოდ გამჭვირვალეა. სტეკლოსავით. ესე ხო სტეკლოსგან ხომ არაა? აბა. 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 აა! კიდე კაი რა სიცოცხლეებს არ ხარჯავ, როცა ვარდები ქანოთ. აბა. ა! ჰოპ. აი აი აი! მე მეგონა გამომივა. ისე მეგობრებო, გინდათ ასე ვქოთ, რო იქამდე მაინც. მაინტერესებს ამ ერთი. აა! არ გამომივიდა გადამატელეპორტირა. აი ეს ეტაპი მომწონს, მაგრამ შემდეგი ეტაპები უკვე ძალიან რთულები გამოდის. და ვერ მომკლავო, ვერ ასდროს ცხოვრებაშიო. არა, შეიძლება მომკლავ, მაგრამ გავცოცხლები მერე. და რა? ჩავარდი, მე არ მომწონს რო დადიხარ აქ. ეი, ნე. მეგობრებო, ერთი ადგილი ვიცი, როცა ეს მაიმუნი მაშინვე რამოდენიმე სისვლის და როგორ აკეთებთ ამას? სიცოცხლეს რომ არ ხარჯავს სტრიმერები. რაღაც სტრიმერები, ისინი. ნუ ისინი რომლებიც ძალიან მალე ივლიან ამას. ისე თან ნახავთ ახლა მალე გავიარე ეს თუ არა, ხო? ოქრო რომ მივიღე თუ არა? მოდით ნახოთ. ვერ მივიღე. კარგით, ახლა წავალთ დისკოტეკაზე. აი უყურეთ, აი ასე როცა ვდგე, ასეთ ფონზე როცა ვარ ძალიან მომწონს. კარგით. წავიდეთ. ტან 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 ტან. ფულები! ხო? აბა. აბა. სტოპ! სტოპ! ტუნგ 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 სახურ. დახშიმია შეძე? მიდი, მიდი. შემეშვით. კარგი. ო, და ეს რა არის? მე ასეთი დაწერილი არ ვიცი იქ რომ არის ეგ. ფულები! ო, აქ ადრე არ იყო ფულები. ამან დგას. ვუჰუ! ჩვენს გამოგვივიდა. ისე ერთი რაღაც მინდა ვნახო, გაჩერდით. ხობა, მიდი. აი მე გადავებით. კარგით, მოდით ახლა კვების ბაიომში წავიდეთ. ვუჰუ! ხად მოდი თუ არა? არ გვინდა ხად მოდი, ხად მოჭევა ეცავათ იმას. კარგით, გავფრინდეთ. ბუნ. წავიდა. აი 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 დამანებეთ ფუტკარ ბზიკებო. ფუტკარ რა? რატო არა გახსნილი ე? კარგით, ეტყობა ყველა ბავშვი არ მყავს გადაშეკრა. სულელი. ტუ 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 ტუ. უნი. კარგით, მეგობრებო. იქ წასვლა არ გამოგვივიდა. და რადგან არ გამოგვივიდა, ჩვენ წავალთ ახლა hard mode-ში. და ჩვენ უკვე hard mode-ში ვართ. ჰო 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 ჰო. და დღეს განახებთ რა ხდება აქ. ნიამ. აქ როგორც ხედავთ, ნიანგები არის. ჩვეულებრივ კვების ბაიომში ნიანგები არ არის. აი აი აი! როგორ მომყარი. კიდევ უყურეთ, აქ სურპრიზი არის ეს. აქ ერთი სურპრიზი არის. ტა-ტა-ტა. თქვენ გონიათ ჩვეულებრივი თაგვები. ხო? ნახეთ როგორ წუნავენ. აი! რა მხარაზე ახლა? ტიპი! ტიპი, მიშვეთ! ზდაროვა. თან კიდევ აქ ერთი პერსონაჟი არის ძალიან მოგეწონებათ. დუ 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 დუ. ამას შეხედეთ. Просто профи. ობა. ლა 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 ნა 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 ნა. კიდევ აქ ეკლებიანი ხეები არის უყურეთ. აი!